Biznes sektors დაბალ პოზიციებზე კადრების მოძიება უჭირს, განსაკუთრებით დეფიციტური დამლაგებლის ბარმენის და მიმტანის პოზიციაზე დასაქმების სურველებია. შრომის ბაზრის ექსპერტების შეფასებით ერთ-ერთ რთულად მოსაძიებელი კადრი გახდა საოფისე საქმიანობის პროფესიონალიც, როგორიცაა მიმდინარე ზაფხულის ტენდენციები. ქართული შრომის ბაზარზე და ჯამში რა რაოდენობის კომპანია ეძებს თანამშრომლებს. მარი მელიქიშვილი გვერდება სექტორალური მიმოხილვით პირდაპირ ეთერში. მაია მევესალმებით ჩვენს მაყურებელს. ქართული შრომის ბაზარზე ვაკანსიების ზრდა შეინიშნება, განსაკუთრებით სტუმარ მასპინძლობის სფერო, ანუ ჰორეკა სექტორი აქტიურობს, რასაც სეზონურობაც განაპირობებს. შრომის ბაზრის ექსპერტები ამბობენ, რომ თუ ახლო აღმოსავლეთში დაწყებული ომის გამო ჰორეკა სექტორმა მარტის თვეში ვაკანსიების გამოცხადებისგან თავი შეიკავა ტურისტული ნაკადების შემცირების შიშით, აპრილიდან ეს მიდგომა შეცვალა და დასაქმების რიგი პორტალების მონაცემებით აპრილში ჰორეკა სექტორში ვაკანსიების რაოდენობა მარტის თვესთან შედარებით 17%-ით გაიზარდა, მაისში კი აპრილთან შედარებით 23%-იანი მატება დაფიქსირდა. დასაქმების პორტალებზე ამბობენ, რომ ვაკანსიების ზრდის ტრენდი მზარდია ივნისის თვეშიც, თუმცა უნდა ითქვას, რომ ჰორეკას გარდა შრომის ბაზარს დიდი რაოდენობით ვაკანსიებს გაყიდვების სფეროს თავაზობს. უშუალოდ გაყიდვების მიმართულებით ძალიან მაღალია მოთხოვნა სატრანსპორტო მომსახურებით გაყიდვების პერსონალზე, აქტიურია საფინანსო და სამშენებლო სექტორით. ჯამში დასაქმების პორტალ HRG-ის მონაცემებით მათ პორტალზე 36,500 კომპანიაა რეგისტრირებული, რომელიც კადრებს ეძებს, თუმცა ცხადია, ყველა არ აქტიურობს იმ კომპანიების რიცხვი, რომლებიც თვიდან თვემდე ახალ ვაკანსიებს მუდმივად აცხადებენ, მხოლოდ 4-5,000-ია. პორტალს ყოველდღიურად როგორც პოტენციური დამსაქმებელი 1000-მდე ახალი კომპანია ემატება და მათ შორის საკმაოდ მაღალია უცხოური კომპანიების წილი. ბოლო 3 თვის განმავლობაში აპრილი, მაისი, ივნისი გააქტიურება გვაქვს გაყიდვების მიმართულებით, იდეაში გაყიდვების მიმართულებით ვაკანსიები ყოველთვის ჭარბობს ხოლმე, მაგრამ შინაარსი შეიცვალა. ეხლა მაგალითად სატრანსპორტო მომსახურების მიმართულებით გაიზარდა გაყიდვებზე პერსონალის მოთხოვნა, ცხადია სამშენებლო სექტორი ისევ აქტიურად ოპერირებს და შესაბამისად ერთ-ერთი ლიდერი დამსაქმებელია და გაყიდვების მენეჯერებზე მოთხოვნა არის იგივე მაგალითად ლოჯისტიკური მომსახურება, წარმოება, მცირე საწარმოები, ელექტრო და საინჟირო მომსახურების შეთავაზება, მოკლედ გაყიდვების მიმართულებით მოთხოვნა მზარდია. კიდევ საინტერესო არის ტენდენციაც სტუმარ მასპინძლობის ბიზნესშიც ნელ-ნელა უკვე სეზონი მოდის და იზრდება მოთხოვნა პერსონალზე. ივნისი დაისტარტა კარგად, ჯერჯერობით ტრენდით თუ ვიმშელებთ, თქვა თუ ესე გაგრძელდა, წინა წელთან შედარებით შეიძლება მცირედი მატებაც ჰქონდეს. ეხლა არ არის ეს დიდი მატება, თუმცა 3-5% საშუალოდ ესეთ მატებას ველოდებით. იმედი მაქვს, რომ მეტიც იქნება, იმიტომ რომ ეს დამოკიდებულია კომპანიების აქტიურობაზე. ჯერჯერობით ყველაზე მეტად აქტიურობს მაინც ჰორეკა სექტორი და გაყიდვების კატეგორია, რომელიც ყოველთვის მოწინავე ადგილზეა. ერთ-ერთი მიზეზი ზაფხულის პერიოდში, რატომაც ეს კატეგორია ყველაზე მეტად აქტიურობს, არის ის, რომ სტუდენტები ამთავრებენ სწავლას და ძირითადად ვინც იყო დასაქმებული თუნდაც ნახევარგანაკვეთზე, ან თქვა სტუდენტობის პერიოდში კონსულტანტებად მოლარება და ასე შემდეგ უკვე მიდიან თქვა რეგიონებში და აღარ აქვს სრული რომ თქვა იმუშაონ იმავე პოზიციაზე და შესაბამისად ამ კომპანიებს უწევთ ახლიდან ვაკანსიების გამოცხადება. რაც შეეხება სამუშაოს მაძიებელთა რიცხვს, დასაქმების პორტალ HRG-ზე გვყვებიან, რომ ამ მომენტისთვის იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც სამუშაოს ეძებენ, 150,000 აჭარბებს, თუმცა მიუხედავად ასეთი მაღალი მაჩვენებლისა, არის რიგი პოზიციები, სადაც კომპანიებს კადრების მოძიება ძალიან უჭირთ. შრომის ბაზრის ექსპერტების შეფასებით, დღეს ძალიან რთული გახდა ბიზნეს სექტორისთვის დაბალ პოზიციებზე კადრების პოვნა. ამ კუთხით მაღალი დეფიციტია დიასახლისების, დამლაგებლების, ბარმენებისა და მიმტანების პოზიციაზე. აქედან გამომდინარე იმ კომპანიებს, რომლებიც სტუმარ მასპინძლობის სექტორში საქმიანობენ, ბევრჯერ უწევთ აღნიშნული ვაკანსიების გამოცხადება, მეტიც ამ პოზიციებზე კადრების ასაყვანად ბიზნეს წელს ანაზღაურებების მატებაც მოუხდა. ამას გარდა ძალიან რთულად მოსაძიებელი პროფესია გახდა საოფისე საქმიანობის პროფესიონალიც, უმეტესად საუბარია ოფის მენეჯერებზე, რაც ნაკლებად პოპულარულ საქმიანობად მიიჩნევა. კადრების დეფიციტია განახლებადი ენერგიის სექტორშიც. ვახსენეთ კიდევაც ჰორეკა სექტორი, სადაც ძალიან გაუჭირდათ ამ ბოლო დროს უფრო, ასე ვთქვათ, დაბალი პოზიციის ვაკანსიების შევსება, როგორც არის დამლაგებელი დიასახლისი, ბარმენი, მიმტანი, ესეთი პოზიციები და ძალიან ბევრი სასტუმროს ხელმძღვანელთან მქონდა ბოლო პერიოდში კომუნიკაცია და მათგანაც მოდის უკავშირი, რომ აი ეს ცვლილება, რაც განხორციელდა მარტის თვეში, მათზე იმოქმედა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დიასახლისი ყავდათ უცხოელი დასაქმებული. დღეს მხოლოდ ძველ კონტრაქტზე, ვინც არის კონტრაქტით, ვინც არის, მათთან ახერხებენ თანამშრომლობის გაგრძელებას, ახალ კონტრაქტ
კონტრაქტს ვეღარ აფორმებენ, შესაბამისად უწევთ გამოცხადება, ანაზღაურებაც კი აწიეს მცირედით, დაახლოებით 20%-იანი მატება არის. დამსაქმებელმა უნდა შეცვალოს ალბათ ბევრი რამ, მაგრამ ხშირი გამოცხადება ვერ აგვარებს დეფიციტს, ასე ვთქვათ, ან მაგალითად რთულად მოსაძიებელი პროფესიებზე წვდომას. ასეთი ვაკანსიები შეიძლება იყოს იგივე მაგალითად განახლებადი ენერგიის სექტორი, ესეთია მაგალითად რთულია. იგივე შეიძლება მარტივი სერვისის ინდუსტრიაში მაგალითად კურიერები, მძღოლები ძალიან რთულია ადმინისტრაციული საქმიანობის შემსრულებელი პროფესიებზე მოძებნა, იმიტომ რომ ისედაც არაპოპულარული იყო ხოლმე ადრე, მაგალითად ასეთი ვაკანსიებზე გამოხმაურება ითვლებოდა როგორც სასტარტო დამწყები ესეთი სპეციალისტი. გეტყვით იმასაც, რომ ქვეყანაში ხელფასის მიმღებ პირთა რაოდენობა 1 მილიონ ადამიანს აღემატება. საქსტატის ინფორმაციით, საქართველოში საშუალო თვიური ხელფასი 2363 ლარს შეადგენს. საქმიანობის სახეების მიხედვით ყველაზე მაღალი ხელფასი საფინანსო და სადაზღვაო სფეროში ფიქსირდება. მადლობა მარი მელიქიშვილი საუბრობდა ამ აქტუალური თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში.